ერთი წლის განმავლობაში ფინანსური პირამიდების გამო 4000 ადამიანმა დაკარგა ფული. ზარალმა კი 100 მილიონ ლარს მიაღწია. ეროვნულმა ბანკმა დღეს ახალი რეგულაცია გამოაქვეყნა, რომლის მიხედვით 11 მარტიდან რეგისტრაციის ან ლიცენზიის გარეშე მეწარმეს ან პირთა ჯგუფს აეკრძალება 20-ზე მეტი ფიზიკური პირისგან დაბრუნებადი ფულადი სახსრების ან სესხის მოზიდვა. რამდენად დროულია საკანონმდებლო ინიციატივის შემოღება და რა ხელშესახებ ეფექტს შეიძლება ველოდოთ? საზოგადოება და ბანკების ეკონომიკური ანალიტიკოსი გივი ადეიშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში სასაუბროდ. მოგესალმებით გივი, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რამდენად ეფექტიან ნაბიჯად მიგაჩნიათ არსებული რეგულაცია, რომ შესაძლებელი ინფორმაცია დღეს გავრცელდა იმისთვის, რომ სამომავლოდ ფინანსური პირამიდების პრევენცია განხორციელდეს ქვეყანაში? მოგესალმებით ანა, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. მე ვფიქრობ, რომ დროულია აღნიშნული ინიციატივა, მიუხედავად იმისა, რომ უკვე დაზარალებულ მომხმარებლებს ჩვენ ვერ უშველით აღნიშნული მიმართულებით და მცირე ალბათობა არსებობს, რომ მათ თანხები დაიბრუნონ, ჩვენ უნდა დავიცვათ სხვა მომხმარებლები, რომ იგივე პრინციპით არ დაკარგონ თანხები, ხო? ანუ მაქსიმალურად დავიცვათ ნიშნავს არამხოლოდ საკანონმდებლო ინიციატივებს, არამედ საინფორმაციო, ეგრეთ წოდებულ ინფორმაციის მიწოდებას, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია მუდმივად ახორციელებს და გავაფრთხილოთ, რომ არ არსებობს მაღალი შემოსავლიანობა მაღალი რისკის გარეშე და კარგად გაიცნონ იმ საქონელს და მომსახურებას, რომელსაც იძენენ, რეალურად რა ღირებულების არის და რამდენად მოახერხებენ ეს ინვესტირებული თანხის დაბრუნებას. ასევე მინდა გკითხოთ იმ ფსიქოლოგიურ ფაქტორზე, რაც განაპირობებს ფინანსურ პირამიდებს. მიუხედავად იმისა, რომ ეროვნული ბანკს არაერთხელ გაუკეთებია გარკვეული გაფრთხილება მომხმარებლებთან მიმართებაში, რომ თავი არიდონ მსგავსი პროდუქტით სარგებლობას, მაინც საკმაოდ ბევრი მომხმარებელი ყავს ასეთ ორგანიზაციებს. თქვენი აზრით, რა განაპირობებს აი ამ ფაქტორს, რომ მოსახლეობა მაინც ენდობა ასეთ ინსტიტუტებს, მიუხედავად იმისა, რომ რისკებში კარგად არ ერკვევიან? როგორც წესი, აღნიშნული თაღლითური ორგანიზაციები პირდაპირ ატყუებენ მომხმარებლებს, იყენებენ სარეკლამო ისეთ საშუალებებს, რომ მაქსიმალურად, ვთქვათ, აგიტაცია, პოპულარიზაცია გაუწიონ თავის სქემებს, თავს წარმოგვიდგენენ საფინანსო წარმატებულ კომპანიებად და სხვა ხმარობენ სხვადასხვა მარკეტინგულ ხრიკებს, რომ დაარწმუნონ მომხმარებლები, რომ ნამდვილად წარმატებულები არიან, თუმცა ასევე გვიმალავენ იმ ფინანსურ ინფორმაციას მათ შესახებ, ეს ინფორმაცია არ არის ხელმისაწვდომი და გარკვეულ შემთხვევებში შესაძლოა გამოიყენონ მომხმარებლთან დაკავშირებული პირები, რომ დაარწმუნონ ისინი სანდოობაში. თუმცა როგორც წესი, მოგვიანებით უკვე ფინანსური პირამიდის, ესე ვთქვათ, გასტომის პერიოდში მომხმარებელი აუცილებლად დაზარალდება და მომხმარებელმა უნდა გაითვალისწინოს, რომ ის კომპანია, რომელიც ჩვენ პირდება ბაზარზე არსებულ შემოსავლიანობაზე, გაცილებით მაღალ შემოსავლიანობას და აქ საუბარია 100-200% წლიურს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს შემოსავლიანობა რისკის გარეშე არ მოხდება. მე ზოგადად არ მოუწოდებ მომხმარებლებს, რომ მათ ინვესტიციები არ განახორციელონ, აუცილებლად უნდა განახორციელონ, ვინაიდან ინვესტიციები ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთი საშუალებაა და წყაროა, მაგრამ ეს ინვესტიციები უნდა განახორციელონ გარკვეული რისკების შეფასებით ასების შემდგომ აუცილებლად და როგორც წესი უნდა მოიძიონ მეტი ინფორმაცია. ანუ რას უნდა მიაქციონ, როდესაც მომხმარებელი ვთქვათ არ არის ფინანსურად ისე კარგად გარკვეული საკითხებში, რას უნდა მიაქციოს მან ყურადღება? ვთქვათ, როგორ უნდა გაარკვიოს არის თუ არა ესა თუ ის ორგანიზაცია რეგისტრირებული ეროვნულ ბანკში? ანუ რა ნაბიჯები უნდა გადადგას იმისთვის, რომ სამომავლოდ გარკვეული რისკებისგან თავი დაიზღვიოს? პირველ რიგში უნდა გავარკვიოთ, ვინ გას აღნიშნული კომპანიის უკან, რა წარსული ისტორია გააჩნია კომპანიას, ასევე მოვითხოვოთ ოფიციალური დოკუმენტები მათი ფინანსური მდგომარეობის შესახებ, გამოვიკვლიოთ ბაზარზე არსებული შემოსავლიანობისგან რამდენად დაცილებულია, ესე ვთქვათ, ის შემოსავლიანობა, რომელსაც გვპირდებიან. ეხლა როდესაც იგივე მარტივად, რომ თქვა, დეპოზიტზე საპროცენტო სარგებელი თუ 10%-ია და შენ გეუბნება კომპანია, რომ ეს საფინანსო კომპანიის წარმომადგენელი ვარ, ჩემთან დეპოზიტი განათავსე და მე მოგცემ 40%, ხო? უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს 40% რაღაც დამატებით რისკებს შეიცავს, ხო? თორე ზედმეტად არავინ არ გადაგვიხდის შემოსავალს. ასევე უნდა გავითვალისწინოთ ალისინოს, რომ როგორც წესი აგრესიული სარეკლამო კამპანიები აქვთ, რაც გულისხმობს, რომ აგრესიულ მარკეტინგს, აგრესიულ შემოთავაზებებს
და ეს უკვე ვლინდება იმ ეტაპზე, როდესაც კომპანია ვეღარ ახერხებს რესურსების მოძიებას. უნდა შევხედოთ წარსულ გამოცდილებას, რა ტიპის კომპანიები არსებობდნენ, რომლის წინამდებ უკვე საქმეები აღძრულია და ჩვენ ოფიციალურად ვიცით, ეს არის სამი კომპანია, რომლისგანაც მივიღეთ 100 მილიონი ზარალი წელიწადში, მაგრამ ეს არის დადასტურებული ინფორმაცია. ჩვენი ორგანიზაციის აზრით, ზარალი გაცილებით მაღალია, იმიტომ რომ როგორც წესი მომხმარებლები არ მიმართავენ სასამართლოს და სასამართლოს იყენებენ როგორც ბოლო ინსტანციას ფულის ამოღების და ასევე ჯერჯერობით ბევრი პირამიდა არ გამსკდარა, თორე ვფიქრობთ, რომ სამწუხაროდ აღნიშნული მაჩვენებელი კიდე უფრო გაიზრდება. ამიტომ აღნიშნული ცვლილება არამარტო დროული, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, შედარებით ადრე შესაძლოა კარგი იქნებოდა, რომ ყოფილიყო მიღებული პარლამენტის მინდა ჩაგეკითხოთ, რა ბერკეტს უჩენს ეს ცვლილება ეროვნულ ბანკს, როდესაც თქვენ წარსულ გამოცდილებაზე ისაუბრეთ, რამდენიმეჯერ როდესაც დადგა შემთხვევა და მოსახლეობა დაზარალდა გარკვეული ფინანსური კომპანიების გამო, აქ პასუხი იყო, რომ ეროვნული ბანკის რეგულირებას ისინი არ ექვემდებარებიან, შესაბამისად ეროვნული ბანკი ვერ დაეხმარება მოსახლეობას. ამ შემთხვევაში, როდესაც უკვე რეგისტრაციას ავალდებულებს, რა ბერკეტი ექნება ეროვნულ ბანკს იმისთვის, რომ პრობლემის შემთხვევაში ჩაერიოს და აღმოფხვრას, ანუ რა მექანიზმები უჩნდება ამ რეგულაციით? ჩვენ თუ გადავხედავთ ჩვენ საფინანსო სექტორს, რომელიც რეგულირდება ეროვნული ბანკების მიერ და ეროვნული ბანკის მიერ და კერძოდ კომერციულ ბანკებს, ვნახავთ, რომ დაახლოებით ბოლო 20 წლის განმავლობაში კომერციულ ბანკებს არსებითი პრობლემები არ შექმნიათ, ანუ იმ ინსტიტუტებს, რომლებიც რეგულირდებიან, არ ქონიათ პრობლემები. მე ვფიქრობ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ეროვნული ბანკი დაარეგულირებს აღნიშნულ ორგანიზაციებს, გამოაშკარავს ფინანსურ პირამიდებს და მათ ექნებათ ნაკლები ბერკეტი, რომ მოიზიდონ ახალი მომხმარებლები, თორე იმ მომხმარებლებმა, რომელიც თანხები დაკარგეთ, სამწუხაროდ ჩვენ ვერ უშველით აღნიშნული მიმართულებით. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის საზოგადოება და ბანკების ეკონომიკური ანალიტიკოსი გივი ადეიშვილი.